დარეკავს ზარი, მოგეკითხებათ ნაკეთები თქვენი საზარი, ქრისტეს მოძულეთ, თქვენზე მაგრებს მოტყდათ კისრები, არ დაგვიკლია ბასრი ხმალი ცხელი ისრები, ელოდეთ მხდალნო, წრები ზურგით მკვლელნო, ჯალათნო, ანტი ქართველნო მტრის მონებო, საქმით ღალატნო ქართველის პასუხს, თითქმის ჩუმის, თითქოს სულელის, უწიგნურებო როგორ გჯერათ მაგ სისულელის, ასე ჯეროდათ, ერთუხამდეც, ბახტრიონამდეც, თქვენსავით ღორებს, ყველა ცოდვის ჩამოწონა.